ილორის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის თავზე რუსებმა რუსული გუმბათი დაადგეს, მათ თეთრად გადაღებეს ბედიის მონასტერი და დრანდის ღვთისმშობელი. ეს არის უახლოესი ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს ქართველებს და დღეს ამ საკითხზე ვისაუბრებთ მე ამ გადაცემის წამყვანი გურამ მეგრელიშვილი და ბატონი ზურაბ ბრაგვაძე, პროფესორი, არქეოლოგი. გამარჯობა. გამარჯობა. რა მოვლენასთან გვაქვს საქმე? თქვენ როგორ შეაფასებდით ამ ყველაფერს? რატომ ცდილობს რუსეთი ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ასეთ რაღაც ხისტ ჩარევას კულტურული მემკვიდრეობის ნაწილში და ეს პირველი შემთხვევაა თუ ასეთ ისტორიული გამოცდილება მანამდეც ჰქონია? მაგ კითხვაზე პასუხი ძალიან მარტივია და ძალიან ტრივიალური. ეს არის ქართველების კვალის საშლა ცხადია. იმიტომ რომ თუკი აფხაზეთში იქნება თუ ცხინვალის რეგიონში ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები გაქრება, ამით ეს უფრო დამატებითი არგუმენტი იქნება ჩვენი არასასურველი და არა კეთილის ყოფილი ერისთვის, რომ თქვან რომ აი ქართველები აბა სად იყო თქვენი კვალი სად ჩანს რომ იყავთ ხო? ეხლა თქვენ ახსენეთ ილორი და კი გეთანხმებით, მან მოხდა სრული ვანდალიზმი, როდესაც რუსულ ეკლესიად გადაკეთდა ქართული ტაძარი, მაგრამ ინფორმაცია მინდა უფრო განმოვცო და ზუსტი ინფორმაცია მოგცეთ რა მოხდა იქ რეალურად რა. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ აფხაზეთში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მდგომარეობის შესახებ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ როგორი რეალობა იქ საეკლესიო თვალსაზრისით. ბევრმა ეს საქართველოში არ იცის და აი როგორც კი აფხაზეთში რაღაცა ხდება ამ კულტურული მემკვიდრეობის კუთხით, ну მაშინვე ცხადია თითის გაშვერა ხდება იქაურ ხელისუფლებაზე და ასე ვთქვათ იქაურ სპეციალისტებზე, რაც ხშირ შემთხვევაში სიმართლე არ არის. ეს მინდა იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა. ეხლა იქ აფხაზური ეგრეთ წოდებული ეკლესია არ არსებობს, ერთი საერთო ეკლესია. რამდენიმე კლანია იქ, რამდენიმე დაჯგუფებაა. ზოგიერთი დაჯგუფება არის, რომლებიც ითხოვენ აფხაზეთის ეკლესიის ავტოკეფალიას, ეს არის ცნობილი ბესარიონ აპლიას დაჯგუფება, არის იქ თეოდორ დბარის დაჯგუფება, რომელიც უფრო კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსზე აქვს წორება, არის იქ დაჯგუფება, რომელიც რუსულ ეკლესიასთან გაერთიანებას მოითხოვს და არის კიდე ცალკე ილორის დაჯგუფება. ეს მინდა იცოდეთ ძალიან კარგად რა. ილორის დაჯგუფება, რომელიც არ ექვემდებარება არავის. ესენი არიან რაღაცა თვითგამოცხადებული რაღაცა სექტა, ყოფილი მეომრები არიან, რომლებმაც ომის შემდეგ ანაფორები ჩაიცვეს და აი ილორში რაც მოხდა, ეს არის სწორედ მათი ჭყალებში დამსახურება რა. სწორედ მათ თვითნებურად გადააკეთეს ილორის ეკლესია რუსულ ყაიდაზე. და როდესაც იქ ჩავიდნენ სოხუმიდან კულტურული მემკვიდრეობის დეპარტამენტის წარმომადგენლები ინსპექტირებაზე, მოხდა ის, რასაც არავინ არ მოელოდა, რომ ერთ-ერთმა მღვდელმა ავტომატი გამოიტანა და მიუშო ფეხებში. არავის არ ემორჩილებიან ისინი, აი კანონს მიღმა არიან, რა თუ შეიძლება და არც რუსეთის საპატრიარქოს, არც აფხაზეთის რომელიმე ეკლესიის დაჯგუფებას, აი კანონს მიღმა არიან, თუ შეიძლება ითქვას და ვერც აი აფხაზეთის ვერც ერთმა იქაურმა ხელისუფლებამ ვერაფერი ვერ მოუხერხა რა. და აქედან მე მიჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ მათ ვიღაცა დიდი მფარველი ყავთ, რა ცხადია რა. და ეს მფარველი ვინ შეიძლება იყოს თუ არა ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი. და ამიტომ არის რომ აკეთებენ ყველაფერს რაც მოესურვებათ რა. და ეს მინდა იცით რა, ამას იმიტომ გეუბნებით რომ მე მინდა ჩვენს მსმენელს გქონდეს ზუსტი და უტყუარი ინფორმაცია, იმიტომ რომ ძალიან ადვილია თითის გაშვერა იქაურ ხელისუფლებაზე და იქაური კულტურული მემკვიდრეობის სფეროს წარმომადგენლებზე, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება ჩვენ მხოლოდ იმაში შეიძლება დავადანაშაულოთ, რომ ისინი სათანადო პასუხს არ თხოვენ ამ ხალხს რა.
აი ეს არის რეალობა. ანუ ვერ თხოვენ უბრალოდ. ვერ თხოვენ პასუხს, რის გამო აი ეს მოხდა ბაღაბში იყო, ანქვაბი იყო, ხაჯიმბა იყო, ეხლა ბჟანი არის, ხო? 4 პრეზიდენტი. წარმოიდგინე ესენი არიან აი ყოველგვარი რასაც უნდათ იმას აკეთებენ. რა კანონგარიშეთ კიდე ერთხელ გავიმეორებ, ყავთ საკუთარი რაღაცა ბნელი მრევლი, რომლებიც ძალიან როგორც ვიცი მე და როგორც ინფორმაცია მაქვს, ძალიან აგრესიული ხალხია და აი დღემდე აფხაზეთის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სამსახურის წარმომადგენლები ვერაფერს ვერ უხერხებენ რა ამ ხალხს, რომ რაღაცა ზუსტი ინფორმაციები მოიპოვონ რა ხდება იქ. სხვათაშორის ერთადერთი შემთხვევა იყო და ესეც მრავლის მეტყველია. 2011 წელს აფხაზეთში მდებარე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ინსპექტირება ჩაატარა რუსეთის იკომმა. იკომი ეს არის მუზეუმების საერთაშორისო ორგანიზაცია, საერთაშორისო საბჭო და აი რუსეთის წარმომადგენლობა. და დიდი ანგარიში დადეს ძალიან ეს ქართველი მკითხველისთვისაც ხელმისაწვდომი იყო ეს ანგარიში და ბევრი ჩემი კოლეგისგან მომისმენია რომ ეს არის ძალიან ობიექტური ანგარიში. რაშიც მე კატეგორიულად არ ვეთანხმები რა ამ ასეთ შეფასებას, იმიტომ რომ შესავალში პირდაპირ წერია რომ ჩვენ აფხაზეთში ჩავედითო, იმიტომ რომ პრეტენზიები ძალიან დიდია საქართველოსდანო და იქ ბჭყალებში აქვს ჩასმული რომ ქართული კულტურული მემკვიდრეობა ნადგურდებოდა. როდესაც ქართული კულტურული მემკვიდრეობას ბჭყალებში სვავა რა, იქ უკვე ობიექტურობაზე ლაპარაკი ცხადია აღარ შეიძლება და ეს იმიტომ მოვიყვანე ეს მაგალითი რომ ერთადერთი ის ხალხი იყო ვინც ილორიდან გამოიტანა ინფორმაციები რა. ფოტოსურათები შიგნით ინტერიერში რა ხდება, იმიტომ რომ არავის არ უშვებენ ეკლესიაში ან ფოტო გადაიყვან, შეაფასო რა მდგომარეობა არის და ერთადერთი აი რუსეთის იკომმა შეძლო იქიდან ზუსტი ინფორმაციის გამოტანა და ეს ინფორმაცია რბილად რო ვთქვა შემაშფოთებელია რა. იმიტომ რომ თქვენს ახსენეთ და მეც აბსოლუტურად გეთანხმებით რომ ტაძარმა დაკარგა ავთენტური სახე. ქართული კულტურის ზეგლი უცებ გადაკეთდა რუსული კულტურის ზეგლად რა. რაც შეეხება ბედიას, ბედიის ტაძართანაც დიდი ვანდალიზმი მოხდა, ცხადია, ბედიის ტაძართან დაკავშირებითაც, მაგრამ აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ ამაში ახლა ისე არ გამომივიდეს მე ახლა ისე არ მინდა აღიქვათ რომ რაღაცა აფხაზების ადვოკატად გამოვდივარ ამ შემთხვევაში, მაგრამ ჩემი მიზანია რომ ჩვენ მსმენელებს ზუსტი ინფორმაცია გქონდეთ რა ხდება რა, იმიტომ რომ არასწორი ინფორმაციის მიწოდება ხშირად აბნევს საზოგადოებას რა და ჯობია ვიცოდეთ მწარე სიმართლე ვიდრე ტკბილი ტყუილი, ხო ესეა რა. და რა მოხდა იქ რომ ბედიასთან დაკავშირებით პირველად დიდი ამბები ატეხა აი პირველი რა ის იყო და თვითონ აფხაზებმა ეს აფხაზურმა ტელევიზიამ ტელეკომპანია აბაზამ გააკეთა სიუჟეტი და აი იმის მერე მოხდა რომ იქ ნუ აქედან ქართული ხელისუფლებაც შესაძლებლობების ფარგლებში საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართეს რომ იქ მომხდარიყო საერთაშორისო ექსპერტების ჩასვლა და ადგილზე სიტუაციის შეფასება და ეს ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს მოხდა ეს ბედიაში ეს ვანდალიზმი, როდესაც იქ ბარლატმესამის ფრესკა ხელყვეს, ქართული ფრესკები ჩამოფხიკეს, იქ იატაკი აყარეს და მოკლედ ყველანაირად შეეცადნენ რომ ეს ქართული კვალი წაეშალათ იქა და ვინ გააკეთა სიმართლე რომ გითხრათ მე არ ვიცი რა. ანუ კონკრეტული პიროვნებები ვინ იყვნენ ეს ცნობილი არ არის. შესაძლებელია თვითონ აფხაზეთის შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლება იციან ისინი, მაგრამ ჩვენთვის ამ ხალხის ვინაობა უცნობია. და აი სწორედ უკვე ამ ხელისუფლების პირობებში მოხერხდა ის, რომ საერთაშორისო ექსპერტები ჩასულიყვნენ. ეს იტალიელი სპეციალისტები იყვნენ, ორი იტალიელი სპეციალისტი იყო, ეს თუ არ ვცდები, მოხდა 2015-16 წელს, როდესაც ბედიაში ჩავიდნენ და იქ რა დაზიანებები იყო, რა დანაშაული იყო ჩადენილი ჩვენი ხელისუფლების ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლების მიზანი იყო ის, რომ
ზუსტი ინფორმაცია მიეღოთ მათაც და ჩვენსაც საზოგადოებასაც რეალურად რა მოხდა ბედეში და რა მდგომარეობა არის იქ, მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ უნდა გითხრათ და უნდა ვაღიაროთ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს უცხოელი ექსპერტებიც არ არიან თლად მაღალი კვალიფიკაციის რა. იმიტომ რომ დაწერეს დასკვნა რომ იქ არაფერი არ ხდება რა. განსაკუთრებული არაფერი არ ხდება და ერთადერთი ის არისო ამ ტაძარზე ამ ტაძრისთვის ერთადერთი საშიშროების შემცველი გახლავთ ისო რომ რაღაცო გარშემო ჭაობიანი ადგილებია და ესო მოქმედებსო იქ არსებული ფრესკების დაზიანების ხარისხზე. აი ეს იყო და როგორც მე მახსოვს კიდევ იქ თქვენს რომ თითქოს ტერიტორია მოითხარა რაღაც შეუსაბამო და ამან იქ მე მცირე მასშტაბის არქეოლოგიური სამუშაოები თვითონ აფხაზმა სპეციალისტებმა ჩაატარეს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვინ აკეთებდა ამას, ვინ ჩადიოდა ამ ვანდალიზმის ბედიაში, მე არ ვიცი და მე მგონი არც არავინ არ იცის ეს რა. და მე თვითონ აფხაზეთმა სპეციალისტებმა იქ მცირე მასშტაბის სამუშაოები ჩაატარეს, რომ რაც გადასარჩენი იყო რამენაერად რომ გადაერჩინათ, მაგრამ მე სიმართლე გითხრათ, მაინც და მაინც დიდ შედეგებზე ვერ გავიდნენ ისინი. ეხლა აქ შეიძლება ერთი რაღაცა ვთქვათ, რომ რბილად თუ აი ჩვენ თუ რბილად ვიტყვით რომ აი თუ არა უბრალოდ კითხვას თუ დავსვათ რომ რა ხდება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მხრივ ხო აფხაზეთის ტერიტორიაზე აი რბილად რომ ვთქვათ არასახარბიელო მდგომარეობა ეს ძალიან რბილი ნათქვამია და რატო ვერ ხერხდება იქ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების სრულფასოვანი დაცვა ხო ეს საკითხი ყველას გვაღელვებს საქართველოში ამაზე ამ კითხვაზე პასუხი არის ძალიან მარტივი რომ არ არიან შესაბამისი სპეციალისტები. არ არიან, აი თქვენ სანთლით რო ეძებოთ, ხო? აფხაზეთში ვერ ნახავთ ვერც ერთ ისეთ სპეციალისტს, რომელიც ციცის ზეგლის რესტავრაცია, კონსერვაცია, რეაბილიტაცია, ეს სპეციალისტები აფხაზებს არ ყავთ. აი ეგ საინტერესო საკითხია, მაგას ცოტა მოგვიანებით რომ დაუბრუნდეთ და მე ამ კითხვას აუცილებლად დაგისვამთ, იმიტომ რომ რაღაც საინტერესო მეჩვენება, თქვა თანამშრომლობა აფხაზურ მხარესთან რაღაც კონკრეტული მიმართულებით. მანამდე ესეთი შეკითხვა მექნება ინტერნეტში, განსაკუთრებით რუსულ საიტებზე, ამ ბოლო ალბათ ერთი 10 წლის განმავლობაში გამოჩნდა არაერთი დოკუმენტური ფილმი ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის ტერიტორიაზე მდებარე, ესე იგი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ისტორიის შესახებ. ეს ფილმები, ეს დოკუმენტური ფილმები, რომელთა რეჟისორებიც ხშირად ეთნიკური აფხაზები ან ეთნიკური ოსები არიან, რომლებიც რუსეთში ცხოვრობენ. თითქოს ეს არის ასე ვთქვათ ამ ხალხის დაკვეთა, მათ უკან დგას, მე ტიტრებს რომ მიაქცევ ყურადღებას, რუსეთის ვთქვათ კულტურის სამინისტრო, ან ძეგლთა დაცვის სამინისტრო და ასე შემდეგ, ან კონკრეტული ფონდი ვთქვათ, რომელიც ამას აფინანსებს. ამ ფილმებს რომ უყურებ და რამდენიმე ნახე კიდეც ისეთი შთაბეჭდილება დაგრჩება თუ ცოტა გამოუცდელი თვალით შეხედავ ამ ფილმს ისე კოხტად არის გაკეთებული შეცვლილი ალტერნატიული რეალობა რომ მოგეწონება და დაიჯერებ კიდეც მაგალითად დაიჯერებ იმას რომ ქართველები ერთ ჩვეულებრივ ტომია რომელსაც რაღაც ძეგლები შეიძლება აქვთ მაგრამ რაც მნიშვნელოვანი აქვთ მას შემდეგ შექმნილი რაც რუსეთი პირველად დადგა ფეხი ასე ვთქვათ ამ მიწაზე. აი ასეთი ფონით თითქოს ეს პროპაგანდისტული ფილმები არის, რომელიც უნდა ითქვას, რომ ზოგი ძალიან უგემოვნოდ გაკეთებული, ზოგი მეტნაკლებად კარგად შესრულებული ნამუშევრებია. მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ რუსეთი როგორც მას ჩვევია, ჯერ ამზადებს ფონს, საინფორმაციო ფონს ამ თვალსაზრისით და შემდეგ როდესაც ვთქვათ რუსული თეთრი საღებავი გადაფარავს ასე ვთქვათ ყველანაირ კვალს და სადაც ამის შესაძლებლობა არ ექნებათ, უბრალოდ დაანგრევენ და მოსპობენ. შეიძლება იმავე ხალხის ხელით ვინც იქ ცხოვრობს, ასეთი შემთხვევები არაერთი ყოფილა. ისტორიის რაღაცა მცირედად თუმცა მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ისტორიაში მცირედი ცვლილებებით ძალიან დიდ შედეგს იწვევს საბოლოო ჯამში შეცვლის და გადაწერის მცდელობა ქონდეს. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვათ, ჩვენი მხარე საქართველოს ამის საპირწონედ აკეთებს რამეს რომ თქვათ ამ პროპაგანდას ამ თვალსაზრისით
თუნდაც აი დოკუმენტური ფილმების თუნდაც აი ხა რასაც ჩვენ ვაკეთებთ ესეც რაღაც ამბავში ალბათ ამას ემსახურება ხო აი ამ თვალსაზრისით ჩვენ ვართ მზად რომ ამ იმპერიის მხრიდან წამოსულ საინფორმაციო ეს თქვათ ბინძურ ველს დავხვდეთ შესაბამისად. ესეთი შემთხვევები ხდება და არაერთია რა, იმიტომ რომ რუსეთის საინფორმაციო ომი საქართველოს წინააღმდეგ მარტო პოლიტიკას არ მოიცავს, ხადია, ეს მოიცავს ყველა სფეროს, ხო? პოლიტიკას, ეკონომიკას, კულტურას, ყველაფერში ვლინდება ეს რა. და აი ეს ფილმები, რომლებიც თქვენ ბრძანეთ, მე მათი უმეტესობა ნანახი მაქვს, ხადია და ნუ იქ თქვენ გითქვით, რომ კარგად და დახვეწილად გაკეთებულია ზოგიერთი მათგანიო, მაგრამ ვიცით, ყველა მათგანი არის აი გულგასახეთქი ფილმია, რა თუ შეიძლება ითქვას ჩვენი გადასახედიდან, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ თქვენ, რომ აგერ ვრცელდება ფილმები ან თუ ადგილობრივი ბლოგერების რაღაც გადაღებული ადგილობრივ რუსი არა აქვს ამას მნიშვნელობა ბლოგერების გადაღებული სიუჟეტები, რომ დაუშვათ იკორთის ტაძარზე არის ალანური წარწერები, რომ აჩაბეთის კოშკი ეს არის ალანური კულტურის ძეგლი, ხო? ნუ და ასეთი შემთხვევები არაერთი და არაორია, ბევრია ასეთი შემთხვევები. ეს არის ისტორიის გადაწერის მცდელობა, ისტორიის ფალსიფიკაცია და მე ერთ-ერთ ინტერვიუში თქვი კიდეც, რომ ისეთი უმაგალითო ფალსიფიკაცია ისტორიის, როგორც ხდება ახლა აი ცხინვალის რეგიონში, ჩემთვის ცნობილი არ არის, აი საერთოდ სოფლიო დონის მოვლენაა თუ შეიძლება ითქვას, რომ ასეთი შეხედულება აქვთ იქ რა და აი სკოლებში იქნება ეს თუ უმაღლეს სასწავლებელში, როდესაც ასწავლიან ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ისტორიას რა, ესე ასწავლიან. ეს ტერიტორია ოდითგანვე იყო ოსებით დასახლებული, ხო, და მათი წინაპრებით, ალანებით, სკვითებით, სარმატებით და ასე შემდეგ. და შუა საუკუნეებში ეს ტერიტორია დაიპყრეს ქართველებმა. შემდეგ და დაიწყეს უკვე აქ ქართული ძეგლების აშენება. და ანუ ეს ტერიტორიები სადღაც 2008 წლამდე ოკუპირებული იყო ქართველების მიერ. და 2008 წლის შემდეგ ჩვენ ამ ოკუპაციისგან გამთავისუფლდით და ის ძეგლები, რომლებიც არის ქართული კულტურის ძეგლები, სწორედ აი ამ ოკუპაციის შედეგია. ეს არის მათი ოფიციალური იდეოლოგია, ეს არის მათი ოფიციალური პოზიცია. არ უარყოფენ, რომ ეს ქართული კულტურის ძეგლებია. არ უარყოფენ, კი ბატონო, აგერ ისა იკორთა არის ქართული კულტურის ძეგლი, მაგრამ იქ არის ალანური წარწერა, თქვა, რომელიც ბუნებაში არ არსებობს ესეთი რამე. ალანური წარწერა და ალანური დამწერლობა ეს თქვენ სანთლით არ უეძებოთ, ვერ ნახავთ ამას, იმიტომ რომ არ არის, არ ხდება ასეთი რამე. ვიღაცა ხო იჯერებს ამას რა. აი ვიღაცისთვის ეს ხო აპრიორი სიმართლეა რა. თან რამდენიმე ბოდიშ ჩაგეჭრებით, მაგრამ ეს ფილმები სუბტიტრებით მაინც თქვა ფრანგულ, ინგლისურ, ჩინურ ენაზეც კი ნახეთ. უცხოური სუბტიტრებითაც არის და ეხლა თქვენი კითხვის საპასუხოდ რა უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ? აი რა უნდა გააკეთოს? ეხლა ჩვენ იმ ტერიტორიებზე შესვლა აკრძალული აქვს. ვერ შევდივართ რა. დიდი სურვილიც არის, დიდი მონდომებაც არის ქართველი სპეციალისტების მხრიდან. არაერთი შეთავაზება იყო სხვათა შორის, იგივე აფხაზებისადმი, ოსებისადმი, რომ მოდი რა მივხედავთ ჩვენ ამ ძეგლებს, კაცო. ხო, კი ბატონო, ეს ქართული, მაგრამ თქვენი კულტურული მემკვიდრეობა სხვა არის, თქვენს ხომ აცხოვრობთ რა. აი ახლა მე ნამდვილად ვიცი, რომ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს აქვს ამისი განწყობა, ამის ზაობა არის და ამისი ფინანსებიც არის სათანადო საქართველოში, რომ დაუშვათ წელიწადში რამდენიმე ძეგლის რეაბილიტაცია, რესტავრაცია მოხდეს, ეს აფხაზეთი იქნება თუ ცხინვალის რეგიონი. მაგრამ არა, ნუ ცოცხალი თავით მეცაც გეტყვით, აი ეს 96 წელი იყო თუ 97 თუ არ ვცდები რა, ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებზე ძალიან მკაცრად დაისვა აფხაზეთში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ინსპექტირების საკითხი იუნესკოს შარებით. რომ იუნესკოს მისია შესულიყო იქ და იუნესკოს ეგიდით ქართველი სპეციალისტებიც. რომ ქართველი სპეციალისტებს ბოლოს ენახათ რა ხდება იქ და აფხაზეთის იქაური ძეგლთა დაცვის მაშინდელი თუ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის დეპარტამენტის უფროსი ვინც იყო მაშინ იმან ბრიფინგიც კი მოაწყო ამასთან დაკავშირებით და თქვა რომ ჩვენ ველურები არ ვართ, ჩვენ არა ვართ ბარბაროსები, კი ბატონო შემოვიდნენ ქართველები
პრობლემა არ აქვს ჩვენ ნახონ ეს ზეგლები, მაგრამ აპრიორი ვინ შემოვა, ყველამ უნდა აღიაროს, რომ ეს არის აფხაზური კულტურული მემკვიდრეობა. და ახლა ბუნებრივია ეს უკვე პირდაპირ გეუბნება, რომ არ შემოხვიდეოდა. იმიტომ რომ თქვენ ვერც ერთ სპეციალისტს და ვერც ერთ პროფესიონალს საქართველოში ვერ ნახავთ, რომელიც ამას აღიარებს, ხო? ცხადია, იმიტომ რომ არ არის ეს ასე და როგორ უნდა აღიარო. არსებობს რაღაცა ოქროს შუალედი. Რო თქვათ, რომ კი ბატონო, აფხაზური მემკვიდრეობა, მაგრამ ქართულიც არის, თქვათ, ეს ამ ძეგლების უმეტესობა მაშინ არის აგებული, როდესაც ერთიანი აფხაზურ-ქართული სახელმწიფო არსებობდა, ხო? Რომ ეს არის ქართული მემკვიდრეობაც აფხაზურის, ქართულ-აფხაზური გნებავთ აფხაზურ-ქართული მემკვიდრეობა. ამისი არიან იქ სპეციალისტები, რომლებიც ამ აზრს ეთანხმებიან, მაგრამ ვერ ამობენხმამაღლა, თუმცა მეორე ნაწილიც არის, რომელიც კატეგორიული წინააღმდეგია ამის. იგივე ხდება ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებითაც და ცხინვალში იცით რა არის? მდგომარეობა კიდევ უფრო რთულია, იმიტომ რომ ცხინვალის რეგიონი თლიანად არის რუსეთზე ჩამოკიდებული, ხო? ეხლა აფხაზებს რაღაცა კიდი აქვთ, რაღაცა ავტონომიურობის ხარისხი, რაღაც მცირე, მაგრამ თავისუფლების ხარისხი იქ კიდია და ცხინვალს რეალურად ხო ვიცით რა, რუსული FSB მართავს რა, რეალურად და ცხინვალის KGB იღებს იქ გადაწყვეტილებებს, იქ ხელისუფლება ეს პრეზიდენტი, ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი თუ პრემიერ-მინისტრი, იქ მეათეხარისხოვანი ფიგურები არიან რა და აი ზუსტად ამ ყველაფრის უკან ბუნებრივია რომ რუსეთი დგას და ეს არის საინფორმაციო ზუსტად აი საინფორმაციო ომის გაგრძელებაა საქართველოს წინააღმდეგ, იმიტომ რომ როდესაც შენ ამბობ რომ კი იქ ქართული ძეგლები არის, კი ცხადია, მაგრამ ეს ქართული ძეგლები მას მერე გაჩნდა იქ რაც ქართველებმა ამ ტერიტორიების ოკუპაცია მოახდინეს, ხო, ეს არის აი რუსული ნარატივია, აი პუტინის ნარატივია რა პირდაპირ. ახლა პუტინს ხო ვიცით ჩვენ რომ აქვს მცდელობები რომ ისტორია გადაწეროს, არაერთი იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც სრულიად დამახინჯებით, სრულიად არაადეკვატურად, სრულიად რა ვიცი, აი საწინააღმდეგოდ წარმოადგენდა სამხრეთ ოსეთის ისტორია, ხო, ფაქტია ესა, ვიცით ეს. და ერთ-ერთი საინტერესო ამბავი იყო სოჭის ოლიმპიადა რომ გახსნეს მედიას მითით. კიდაც ფაქტობრივად ეს იყო რაღაცა ირიბი, მაგრამ მაინც მინიშნება რომ ეს ამ ტერიტორიაზე მოხდა და რა იქ მე მაშინ როდესაც მთელი საქართველო აღაშფოთა ამ ამბავმა Facebook-ში დავწერეთ რომ რა გინდა კაცო პუტინმა მაგითი აღიარა რომ სოჭი საქართველოა თქო. ხო, ნაკუთრებით. ხო, აღიარა რომ სოჭი საქართველოა რა, ეს იმიტომ რომ კოლხეთია რა. ხო, კოლხეთს. რა თქმა უნდა, ესეთი ამბები უცხო არ არის. საზოგადოების გარკვეული ნაწილი ინფორმირებულია ამის შესახებ. დიდი ნაწილი არ არის ინფორმირებული. მოდი ისიც ვთქვათ რომ კულტურული მემკვიდრეობა კიდე ისეთი სფეროა, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს არ აინტერესებს. გულგრილებიც ვართ. ხო, რა, გულგრილები ვართ და ეს გულგრილობა ჩრება იმას, რომ აი, როდესაც იგივე თქვათ, არის მცდელობა იმისი, რომ თქვათ, ქართული კულტურის ზეგლების განსაკუთრებით ცხინვალის რეგიონს ეხება, რომ გასახდეს როგორც ალანურ-ოსური კულტურის ზეგლები, ამას საზოგადოება ისე ატარებს რა, რომ მერე რა, თეორი აღშფოთებული ადამიანის პოზიცია კიდე ამის ვერ ცვლის ცხადია და მე ერთ რამეს ვიტყოდი ამასთან დაკავშირებით როგორ უნდა შეეწინააღმდეგოს ამას ქართული სახელმწიფო, რაც შეიძლება მეტი ინფორმაციის მიწოდება უნდა მოხდეს როგორც საერთაშორისო საზოგადოებისათვის, ასევე მეტი ინფორმაცია ადგილობრივი თვითონ ქართული საზოგადოებისთვის და რაღაცნაირად უნდა მოხერხდეს, რომ იმ ტერიტორიებზე რაღაცა მოხდეს, რაღაცა სიგნალები გაიგზავნოს, მე არ ვიცი როგორ და რანაირად, მაგრამ იქაც უნდა ამ ჩვენმა პროპაგანდამ გარკვეულწილად უნდა იმუშაოს, იქაც ეს ცხინვალი იქნება თუ აფხაზეთი, რომ იქ რაღაცა საზოგადოებას არ კონდეს ესეთი ცალსახა წარმოდგენა, რომ ქართველები ოკუპანტები არიან. რაის ოკუპანტები ჩვენა ვართ, საქართველოს დაპყრობილი ქვეყანა მაჩვენეთ რომელიმე ლეგენდის დონეზე, ხო. იცით რა მაინტერესებს 2008 წელი იყო მგონი ან 9 წელი წავიკითხე რომელიღაც საიტზე გავრცელდა კანადაში მცხოვრები აფხაზი უხუცესის წერილი. მგონი ავიჟბა იყო ასეთი გვარი თუ სწორად მახსოვს. და ამ კაცის წერილში მიმართვა იყო აფხაზი მოსახლეობის მიმართ, სადაც ეწერა რომ ძვირფასო თანამოძმეებო ჩვენ დგავართ
ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე, რომ აფხაზური ენა, როგორც ენა საერთოდ გაქრეს, ასე ვთქვათ, დედამიწის არეალიდან და ამაში ჩვენ ისევ ჭყალებში რომ ვთქვათ, დაგვეხმარება ის, ვინც ახლა გვიცავს, იმ ტერიტორიას ვინ იცავდა იმ წუთას, ჩვენ ეს კარგად ვიცით. ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა და მეთოდი, რომელსაც რუსეთი მიმართავს, ეს არის ენობრივი კუთვნილების ჩაჭრა, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ენა ძალიან ძლიერი საკომუნიკაციო საშუალებაა და განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, იდენტობას ძენს ადამიანს რაღაც მოცემულობაში. რუსეთი ამ ხრივ რუსეთს აქვს გამოცდილება ენების გაქრობის კუთხით, ვიცით ეს ერების გაქრობის კუთხითაც, დიახ. თითქოს ერთი შეხედვით მსმენელმა და მაყურებელმა შეიძლება იფიქროს, რაღაც ნაწილმა ვთქვათ, რომ ეს აფხაზების პრობლემაა და თუ გაქრებიან, ისევ საკუთარ თავს დააბრალონ, მაგრამ ჩვენ რადგან უყურებთ ამ საკითხს ასე, რომ ეს ჩვენი სახელმწიფოა და ჩვენი სახელმწიფოს ნაწილია და აფხაზური ენა ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი არის. აი ამ კუთხით რა საშიშროებას ხერ? ერთია თქვა ძეგლების გადაშლა და წაშლა, მაგრამ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის აფხაზური ენის გაქრობა, იმიტომ რომ ფაქტობრივად მე როგორც მაქვს ინფორმაცია, აფხაზები ამ ენაზე უკვე აღარ ლაპარაკობენ. ხომ არ შეიძლება საქართველოს რაღაცნაირად იტვირთოს ეს ამბავი, თქვათ, შეიქმნას აფხაზური ენის რაღაცა კურსები, თუნდაც მე მქონდა იდეა და იმედია, ოდესმე ვინმე ამას გააკეთებს, რომ სკოლაში ნებაყოფლობით მაინც აფხაზური ენა ისწავლებოდეს, რომ ჩვენ მოვემზადოთ იმ დროისთვის, როდესაც ეს კომუნიკაცია შესაძლოა კიდევ შედგეს. აი თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს და რატომ აკეთებს რუსეთი ამას? საქართველოში ქონდა ამის ცდილობა ქართული ენის მიმართ, ახლა აფხაზეთში გამოდის. ეს არის რუსული იმპერიული პოლიტიკის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შემადგენელი ნაწილი. იმიტომ რომ ჯერ კიდე ილია ჭავჭავაძე მე-19 საუკუნის 70-იან წლებში ამბობდა გაქრობა ენის ნიშნავს ერის გაქრობას. სხადია, რა თუნდა ამას ლაპარაკი. და ეს საკითხი ძალიან მწვავედ დგას აფხაზეთში, დღევანდელ აფხაზეთში და ამას მე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე გეტყვით, რომ აფხაზეთის საზოგადოება აცნობიერებს და აცნობიერებს რა კატასტროფის წინაშე დგანან ისინი. იმიტომ რომ აფხაზური ენა დღეს პრაქტიკულად არის ოჯახებში სალაპარაკო ენა და მოდის თაობა, რომელმაც საკუთარი ენა აღარ იცის. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება სკოლებში რუსულ ენაზე სწავლა. უმაღლეს სასწავლებელია სოხუმში ხო აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სადაც ორი სექტორია, აფხაზურიც არის და რუსული სექტორი. პროცენტულად რუსულ სექტორზე უფრო მეტი სტუდენტი არის, ვიდრე აფხაზურ სექტორზე. რუსული თეატრი, რუსული გამოცემები, რუსული გადაცემები და მე არ ვიცი ეს ჩვენმა მაყურებელმა იცის თუ არა რომ აფხაზეთში სახელმწიფო საქმის წარმოება არის რუსულ ენაზე მთლიანად. აი დაწყებული ქვედა დონეებიდან, აი რაიონული გამგეობებიდან და პრეზიდენტის ადმინისტრაციის და პარლამენტის ჩათვლით. ერთადერთი სამინისტრო იყო აფხაზეთში კულტურის სამინისტრო, რომელსაც საქმის წარმოება ჰქონდა აფხაზურ ენაზე, მაგრამ ხაჯინბას პრეზიდენტობის პერიოდში ესეც რუსულ ენაზე გადაიყვანეს. ანუ აფხაზეთში დღეს რუსული თუ არ იცი, ადამიანი არ ხარ, დაიკარგები. აფხაზური თუ არ იცი, ეს პრობლემა არ არის. რა საკუთარი ენა თუ არ იცი და ანუ სიტუაცია იქითკენ მიდის, რომ აფხაზური, რომელიც დღეს ოჯახებში სალაპარაკო ენაა, ხვალ შეიძლება ოჯახების ენაც კი აღარ იყოს, იმიტომ რომ თაობები იზრდებიან, ვინც საკუთარ ენაზე სიტყვა არ იცის და შემთხვევითი არ არის, რომ სხვათა შორის აფხაზეთის კონსტიტუციაში უწერიათ, რომ აფხაზეთის პრეზიდენტი ვერ გახდება ადამიანი თუ იგი არ არის ეროვნებით აფხაზი და თუ არ იცის აფხაზური ენა. და ყოველი საპრეზიდენტო არჩევნების წინ ყველა საპრეზიდენტო კანდიდატი გადის საგანგებო გასაუბრებას, რომ იციან თუ არა მათ საკუთარი სახელმწიფო ენა. თუმცა ეხლა ეს ცოტა უცნაურად გამოიყურება ჩემი აზრით რა. თუ შენ აფხაზური იცი, მაგრამ ვერ იყენებ ვერაფერში. აი ეს გასაუბრებები რაღაც საჭიროა.
ხო? აი სიტყვაზე იგივე დღეს ბჟანიამ დაუშვათ, ახლა აფხაზური ენა იცის თუ არ იცის, აი აფხაზებისთვის რა მნიშვნელობა აქვს ამას, იმიტომ რომ არ ჩანს აფხაზური ენის პრიორიტეტი იქ რუსულ ენასთან შედარებით და ესეც მე პირდაპირ გეტყვით რა, ესეც ცხადია რუსული იმპერიული პოლიტიკის შედეგია. უყურეთ რა ხდება, სოხუმში არის ორი თეატრი. აფხაზური თეატრი და რუსული თეატრი. ხო? ამ რამდენიმე წლის წინ რუსებმა დიდი ზარზეიმით აღადგინეს რუსული თეატრი. გაარემონტეს, რეაბილიტაცია გაუკეთეს, შვენიერი თეატრი, კარგი შენობა, კარგი ყველაფერი და აფხაზური თეატრი არ არა. აფხაზური თეატრი რეალურად აღარც არსებობს დღეს. ყველა დადის რუსულ თეატრში. ესეც სხვა პოლიტიკის, ესეც სხვა მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგია. იგივე აი ვინ უნდა დაიცვას აფხაზური ენა თუ არა უპირველეს ყოვლისა მეცნიერებმა, ხო ესეა რა. აბა ნახეთ თქვენ აფხაზეთში გამომავალი სამეცნიერო წიგნები და სამეცნიერო სტატიები რუსულ ენაზეა სულ. აი ზოგჯერ ეს გული მტკივა ხოლმე რა ამას რო ხედავ რომ აი ესეთი ის გამოდის სერიული გამოცემა რა აფხაზებეძენია ესე ქვია აფხაზმცოდნეობა სადაც აფხაზურ ენაზე აი სანთლით უნდა ეძებო სტატიები აფხაზურ ენაზე რუსულ ენაზეა ყველაფერი რუსულად ხდება იქ და რუსეთი ბუნებრივია ამას ხელს უწყობს რა. იმიტომ რომ თქვენ სწორედ ბრძანეთ რომ რუსეთი შემჩნეულია სწორედ ამაში რომ ეს აფხაზური ეს ერები და ენები გადააშენოს და სხვათა შორის რაც არ უნდა გასაკვირი იყოს დღევანდელ აფხაზეთში ხო ყველაზე პოპულარული მწერალი გახლავთ ბაგრატ შინკუბა და ეს ამაში საკვირველი არაფერი არ არის ცხადია ეს ნუ დიდი მწერალი იყო მაგრამ მისი რომანი უკანასკნელი უბიხი არა ყველაზე პოპულარული წიგნად ითვლება აფხაზეთში კაცო და რა არის ამ რომანში აღწერილი უბიხები როგორ კარგავენ საკუთარ ენას და საკუთარ ეროვნებას ხო და ამ საშიშროებას ცხადია გრძნობენ ამ საშიშროებას ცხადია აცნობიერებენ ისინი მაგრამ სამწუხარო ამ რეალობაში არის ერთი რამე მხოლოდ რომ არანაირი მექანიზმი არ აქვს რომ ამაში ეწინააღმდეგონ და რამდენიმე უმაღლეს სასწავლებელში როგორც გითხარით ჯავახიშვილის უნივერსიტეტში სოხუმის უნივერსიტეტში თუ არ ვცდები ილიას უნივერსიტეტიც არის აფხაზოლოგიის სპეციალობები და აჭარაში აი სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ აფხაზები მერიაში მერია სკოლაში და თუ არ ვცდები ბათუმის რომელიღაც სკოლაში აფხაზური ენა ისწავლება იქ მაგრამ კარგი იქნება თქვენ მართალი ბრძანეთ რომ აი როგორც არჩევითი საგანი იყოს აფხაზური ენა დაუშვათ დანარჩენ საქართველოს სკოლებში მაგრამ აქ პრობლემა არის ერთი სპეციალისტების რა ხო და აი ამ შემდეგი შეკითხვა და მოდი ეს ბოლო შეკითხვა იყოს შეკრავს თითქოს აი ამ საკითხს ამას და წერან თქვენაც ძალიან საინტერესო რაღაც ახსენეთ ამ ორ საკითხს ხომ არ შეიძლება თქვა სახელმწიფომ იმუშაოს იმ კუთხით რომ რადგან აფხაზეთში არ არიან პროფესიონალი ასე ვთქვათ შეიძლება არიან მაგრამ იმ რაოდენობით არქეოლოგები, არქიტექტორები და ასე შემდეგ ისინი ვინც კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებაზე იმუშავებენ რადგან აფხაზეთს არ უნდა შეუშვას ქართველი მხარე ჩვენივე ტერიტორიაზე ამ შემთხვევაში ამ ეგრეთ წოდებული აფხაზეთის სახელმწიფოს ტერიტორიაზე ხომ არ შეიძლება რაღაცა შუალედურ გამოსავალევით იყოს ის რომ საქართველოს მოამზადოს აფხაზი ახალგაზრდები თქვათ რაღაცნაირად რაღაცა ფორმით ისინი ხო გადმოდიან სამკურნალოდ სასწავლებლადაც ბევრი გადმოდის მოამზადოს რაღაცა რაოდენობა ამ ახალგაზრდების რომლებსაც სახელმწიფო რაღაცა ირიბი ფორმით, აიპის ფორმით ან რაღაცნაირი ფორმით დაეხმარება და მიცემს ფინანსებს იმისთვის, რომ მათ თუნდაც საკუთარი სახელით, ასე ვთქვათ, რაღაცა სიტყვაზე აფხაზური კულტურის გადარჩენის ფონდი აფხაზეთში, რომლის დაფუძნებლებიც არიან აფხაზები და ისინი ფინანსებს რაღაც შემოვლითი გზით იღებენ და დაიწყოს ამ ხალხმა ეხლა მე ვერ ვიტყვი რომ რესტავრაცია თუ ჩვენ საქართველოს დანარჩენ ტერიტორიებზეც ბევრი ძეგლი გვენგრევა, ანუ არ ჩვენ გვაქვს ძალიან სახარბელოთ ამ ხრივ საქმე, ვინც აქეთ მხარეს ვარ დარჩენილი, მაგრამ თუნდაც კონსერვაცია, შენარჩუნება, აღწერა, გაპროტესტებაც, ესეც ძალიან სერიოზული საკითხი არის და ეს ხალხი რომ აქეთ გადმოვა თქვათ ამ ტერიტორიაზე, შესაძლოა რომ თქვათ აი აფხაზი
ენის სპეციალისტების საკითხიც რაღაცნაირად ამითი გადაწყდეს, რომ ვოლუნტიური მასწავლებელი იქნება ვიღაცა თქვა სადღაც რომელიღაც სკოლაში ან არ ვიცი, რაღაც არის ამ კუთხით მოსაფიქრებელი, იმიტომ რომ ეს ჩვენი სახელმწიფოა, ხო? ჩვენ შინაგანი განწყობით თითქოს რაღაცა ვებუებით იმას, რომ ეს რაღაც სხვა სახელმწიფოა და კისერიც უტეხიათ. ვითომ დარდობთ, მაგრამ სინამდვილეში ეს არის რაღაცა ფორმალური რაც დრო გავა ეს გრილება კიდევ უფრო გაიზრდება ცხადია. ახლა აქ ორი აზრი არ არის რა. იცით თქვენ რაც ბრძანეთ, ნუ კი ეს იდეალური რაღაც დახატეთ ახლა თქვენ სურათი, მაგრამ ჯერ დავიწყოთ იმით, რომ სასწავლებლად ვინც გადმოდის აქეთ საქართველოს აქეთ ენგუს გადაღმა ესენი ზირთა გალის რაიონის მოსახლეობა არის რა ძირითადად ქართველები გადმოდიან მე არ ვიცი შემთხვევა რომ აფხაზი ეთნიკური აფხაზი საქართველოს ნუ კურნალობა სხვა თემა არის კურნალობაზე თვითონაც პრეტენზია არ აქვს იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლეს ეხება საქმე და აქ პრობლემა არ არის მაგრამ მე ცოტა სკეპტიკურად უყურებ სიმართლე რო გითხრათ მაგ ამბავს იმიტომ რომ თვითონ რა არის იცით რომ თვითონ აფხაზურ საზოგადოებაში არის ქართველი აღიქმება როგორც მტერი რა მტრის ხატია დღემდე ქართველის და მე ერთხელ თქვი კიდეც რომ თუ ეს აფხაზეთის ახალი ადმინისტრაცია იმას შეძლებს რომ აი ეს მტრის ხატი დაანგრიოს რომ ეს ძალიან დიდი საქმე იქნება მე უფრო მიმაჩნია სხვა რამე რომ აი საქართველოს სახელმწიფოს შეუძლია საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით მოაგვაროს ეს პრობლემები. ეხლა აფხაზეთში მაგალითად არიან ძალიან კარგი არქეოლოგები. მე ვიცნობ რამდენიმე მათგან ჩემი კოლეგები არიან ისინი და მათ პროფესიონალში ეჭვი შეტანა არ შეიძლება რა ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები არიან, საკმაოდ კვალიფიციური ხალხია. მაგრამ არ ყავთ როგორც წეგან თქვი რესტავრატორები არ ყავთ კონსერვატორები არ ყავთ მაგრამ ეხლა რატო არ ყავთ ხო ესეც ხო საკითხია თვითონ არ ყავთ სპეციალისტები რომ თავის სპეციალისტები მოამზადონ ვინ უნდა დაეხოს საქართველოს დახმარება არ უნდათ ხო ევროპაში და ამერიკაში ვერ წავლენ იმიტომ რომ ისინი აღიქმებიან როგორც საქართველოს მოქალაქეები და რუსული პასპორტებით იქ არავინ მიიღებს ანუ ვინ რჩება ერთადერთი ქვეყანა რჩება, რომელსაც შეუძლია მათ ამაში დახმარება აღმოუჩინოს. ეს არის რუსეთი, ხო, მათი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. ეხლა გულახდილად ვიტყვი მე, რომ აქ არაფერი მოულოდნელი და არაფერი ახალი არ იქნება, თუ ვიტყვი, რომ საკუთრივ რუსეთში არსებობს ძალიან ძლიერი სარესტავრაციო სკოლები. იგივე პეტერბურგში გინდა, თუ ვლადიმირში. ეს არის ტრადიციული სკოლებია ესე. რატო არ მოძდით? აი, კითხვა ჩნდება, ხო, რატო არ მოძდით თავში აზრად? რუსებს რუსეთის ხელისუფლებას რუსეთის სახელმწიფოს შესთავაზოს აფხაზებს რომ კაცო თქვენ არ ყავთ სპეციალისტები ხო ვერ გაზრდით ევროპაში და იმაში ჩვენ არ გაგიშვებთ და არც მიგიღებთ მოდი ჩვენ გაგიზრდით რა სპეციალისტებს რატო არ თავაზობენ ამას რა არ თავაზობენ სწორედ იმის გამო რომ რაზეც ვილაპარაკეთ არაფერში არ აწყობთ რომ იქ აფხაზეთის ტერიტორიაზე მდებარე ასე ვთქვათ ძეგლები შუა საუკუნეების ძეგლები კარგ მდგომარეობაში რო იყოს რაც მარე დაინგრევა რაც მარე განადგურდება მათი ინტერესია ეს და თუ კი საქართველოს ხელისუფლება ამ შემთხვევაში მოახერხებს საერთაშორისო მხარის ჩართულობით. აი თქვათ იგივე ევროკავშირი იქნება ეს გაერო თუნდაც ევროპის საბჭო ხო? ამის ჩართულობით თუ შეძლებს რომ აფხაზის სპეციალისტები რამდენი ბევრი არ არის საჭირო ყოველწლიურად დავუშვათ ორი სპეციალისტის რომ მოამზადონ ყოველწლიურად ხო ევროპაში. ეს უკვე დიდი საქმე იქნება, იმიტომ რომ იქ გაჩნდება მცოდნე ხალხი, ვინ შემდგომში თავის სოდნას ხვებს გაუზიარებს, ხადია ხო? და მე რატომღაც გულის სიღრმეში მჯერა რომ ამაზე აფხაზები წამოვდნენ. აი წამოვდნენ როგორც თქვენ გიყურებთ, ახლა ისე ვარ დარწმუნებული რომ თუ კი იქნება ევროპის საბჭოს თუ ევროკავშირის ჩართულობა ამ საქმეში, ხო? და ქართული სახელმწიფო მოახერხებს იმას რომ აი საერთაშორისო ორგანიზაციები დაიხმაროს აი ამ საქმეში, კი, ნუ იქნება თბილისში, არ არის პრობლემა. იტალიაში წაიყვანონ. საფრანგეთში წაიყვანონ იქ ახლა ჩვენზე მაგარი და ჩვენზე დიდი სპეციალისტები არიან იქა და ჩვენზე ტრადიციული სკოლები არსებობს ხო ამ ყველაფრის და მე აი გულახდილად გეუბნებით რომ მე მჯერა რომ აფხაზეთის იქაური ხელისუფლებას არ შეეწინააღმდეგა ამას, იმიტომ რომ მათი ინტერესიც ხო არის რომ იქ აფხაზეთის ტერიტორიაზე კულტურული მემკვიდრეობა გადარჩეს, ისინი ხო საკუთრად თვლიან ამას.
ისინი ხო მიიჩნევენ რომ ეს აფხაზური ძეგლებია. ისინი ხო არ დაუშვებენ რომ აფხაზური ძეგლებია, ეს დღისის ვისი დაინგრესა რა. და ამ ხრივ მეტი კომუნიკაცია არის საჭირო რა. მეტი კომუნიკაცია არის საჭირო როგორც სოხუმის ხელისუფლებასთან, ისევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომ იქნება მოხერხდეს ეს მოჯადოებული წრე გავარღვიოთ რამენაირად და რუსეთის კლანჭებიდან გამოვიხსნათ ეს ხალხი რა. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ. ვფიქრობ რომ საინტერესო საკითხები წამოიჭრა, თქვენ ძალიან საინტერესო პასუხები გქონდათ ჩემს დასმულ შეკითხვებზე. ალბათ მაყურებელიც გარკვეულწილად დაფიქრდება ამ პრობლემაზე, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ. ეთერში იყო გადაცემა 119 რაიონი, ჩემი სტუმარი იყო არქეოლოგი პროფესორი ბატონი ზურაბ ბრაგვაძე. მადლობა.